მშვიდობისად მადლობთ, ვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. დასაწყისში მოკლე რემარკა. უკვე მეორე დღეა სრულიად საქართველო ამერიკელი დიპლომატების წინასაარჩევნო რეკომენდაციებს არჩევს. ამერიკის ელჩის გუშინდელ პრესკონფერენციას დღეს ასევე ამერიკული ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის დასკვნა მოჰყვა. იმათ, ვინც რაიმე განსაკუთრებულ ზელოდა, იმედი გაუსწრურდათ. არ არის NDI ის ორგანიზაცია, რომელიც პირდაპირ იტყვის საქართველოში ყველაფერი ცუდად მიდის, ამ ყველაფერში დამნაშავე მიხეილ სააკაშვილია და ოქტომბრამდე ამერიკა ყველა ძალას გამოიყენებს, რომ ეს კაცი თავიდან მოგაშორდო. არ ხდება ასე. ვერც იმას იტყვიან, ყველაფერი კარგადაა და რასერჩი დემოკრატიის შუქურად შერაცხო მიხეილ სააკაშვილსო. საბედნიეროდ არც ასე ხდება. თუმცა ის ფრაზებიც კი, რომლებიც სრულიად უწყინარ დიპლომატიური ეტიკეტით გაჯერებულ შაბლონებს წარმოადგენს, რეალურად საკმარისად მრავლის მთქმელია. ამერიკელი დიპლომატების მოწოდებები თუ რეკომენდაციები შექმნათ კონკურენტული საარჩევნო გარემო, სამართლიანი საარჩევნო სისტემა, შევადგინოთ ამომრჩეველთა ზუსტი სიები, უზრუნველყოთ, ჩავატაროთ, გავატაროთ და ასე შემდეგ, მხოლოდ ერთი შეხედვით არის ნეიტრალური და უსარგებლო. სინამდვილეში ყველა ეს მოწოდება რეკომენდაცია იმავე რანგს მიეკუთვნება, რაც ჩვენი მშობლების შეგონება ქუჩიდან სახლში შემოსვლის შემდეგ ხელების დაბანის შესახებ. ჭამის წინ ხელები უნდა დაიბანოთ, ძალიან ბანალური რჩევაა, თუმცა ამ შემთხვევაში ბანალურობა სულაც არ არის არააქტუალური სინონიმი. როგორც ვიქტორ შენდეროვიჩი ამბობს, დემოკრატია თავისი არსით პირადი ჰიგიენისთვის აუცილებელ პროცედურებს წააგავს. დემოკრატია ეს უბრალოდ ინსტრუმენტარიუმია, ტანის საპნით დაბნისა და კბილების ხერხვის მსგავსი ჰიგიენური პროცედურების ნარევი. იქ სადაც ამ საშუალებებს სიტყვის თავისუფლებას დამოუკიდებელ სასამართლოს, სამართლიან არჩევნებს დიდი ხნის მანძილზე გულმოდგინედ იყენებენ ადამიანები ღირსეულად ცხოვრობენ. იქ სადაც უგულოდ და არარეგულარულად უარესად. იქ სადაც ამ საშუალებებს საერთოდ არ იყენებენ, გარკვეული დროის შემდეგ სუნთქვა შეუძლებელი ხდება. ხელებს დაბანა სჭირდება, აბსოლუტურ ძალაუფლებას კი შეზღუდვა. როდესაც ჰიგიენის წესების დაცვაზე ადამიანს მიუთითებენ, ეს მისი პირადი პრობლემაა. როდესაც სისუფთავის აუცილებლობის შეხსენება სახელმწიფოს სჭირდება, ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ იმ სახელმწიფოში ჰამლეს თუ დავესესხებით რაღაცა დალბა. ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ რუბრიკაში საქართველოს პარლამენტზე საეთერო მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტის შესახებ კანონის მესამე მოსმენით პარლამენტის საგაზაფხულო სესია დღეს ოფიციალურად დაიხურა. მორიგი მოწვევის პარლამენტი მუშაობას თანდათან ასრულებს. კონსტიტუციის თანახმად ძველი პარლამენტის უფლებამოსილების შეჩერება ახალი შემადგენლობის არჩევამდე 4 კვირით ადრე ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 2008 წლის ვერსიის პარლამენტს მაქსიმუმ 1 ისიც არასრული სესია გადარჩა ჩასატარებელი. საკანონმდებლო ორგანოს 4-წლიანი შედეგების შეჯამებით მატრიცაში ქართულ ტრადიციონალისტთა ლიდერი, საქართველოს პირველი მოწვევის პარლამენტის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე აკაკი ასათიანი. სამშვიდობისობა, ძმო გაგო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირდაპირ კითხავთ, როგორ შეაფასებთ ამ პარლამენტის 4-წლიან მოღვაწეობას? Ну, ამ პარლამენტს შეეძლო ეს ბოლოს ეს რომ მიიღო ეს გადაცემების შესახებ, ხო? მასტკერი, ხო, მასტკერი ეგრეთ წოდებული. შეეძლო რაღაც ისეთ აკრძალვა დაესრულებინა საქმიანობა. პრინციპში მთელი საქმიანობა, მე არ ვიცი, ას მოასრულებენ შემოდგომაზე, რომ სექტემბერი მოუწევთ მე. ხო, ძალიან ცოტა და ეს იქნებოდა ესეთი ჟესტი, რომელიც რაღაც სიმპათიას დაგვიტოვებდა. ხო, პარლამენტი თავისთავად არ არის ორგანო ესეთი, ეს არ არის მეტალურგიული ქარხანა, რომელიც შეფასება საქმიანობის შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში. მის შემადგენლობითა განსაზღვრული მის საქმიანობა და მისი ეფექტიანობა, ეფექტურობა ძნელია მოთხოვა ამ პარლამენტს. აი რითი დავიმახსოვრეთ, მოდი ეს. ყველა პარლამენტი რაღაც ისტორიული პროცესის ნაწილია, ეს ხო არ არის? განყენებულად ხალხი შეიკრება და საუბრობს. იყო ისტორიული პროცესებია. იყო ასეთი 95-19 წლების პარლამენტი, რომელიც აი აბსოლუტურად უმრავლესობით იყო ასევე დაკომპლექტებული, ცოტა მეტი იყო პოზიცია, ცოტა კი არა, ბევრად მაშინ და ჩანდნენ ოპოზიციური ლიდერებიც, რომელიც აი რაოდენობას იკვეხნიდა მიღებული კანონების და დადგენილებების. ამოთ ვიმეორე, პარლამენტი არ არის ქარხანა, ფაბრიკა, რომ რაღაც ნაწარმის რაოდენობით, მაგრამ იყო პარლამენტები, აი ჩვენი კიდე 92-15 წლების ბობოქარი, რამდენიმე დოკუმენტი აქვს მიღებული, მაგრამ დარჩა და დარჩა, ხო? ამას ვერ ვიტყვით ამ პარლამენტზე. მიუხედავად ჩემი პატივისცემისა, იქ მონაწილე ადამიანებისადმი მე ყოველთვის ამაქ რაღაც კოლეგიალობის ზნობა თავმჯდომარეების მიმართ, იმიტომ რომ ვიცი როგორი ძიმე საქმე ეს, მაგრამ სამწუხაროდ მათზე ამდენი არ არის დამოკიდებული. შეეძლო ვიმეორებ რა, თუნდაც ამით, მაგრამ ეს მათზე არ იყო დამოკიდებული, ეს მართველი პარტია, მისი ამოცანებია და ყველას გვესმის, რომ დაახლოებით მოქალაქეობის მსგავსი, როგორც მოქალაქეობა არ მისცეს ივანიშვილს და კონსტიტუციით გადაწყვიტეს მერე ცვლილებით, რაღაც ამ დაგვარი იყო ეს მასტკერიც, რომ აი და თებშები კი წაართვეს, მაგრამ სამაგიეროდ ამ ფორმით აკეთებ. მე მგონია, რომ ესეთი მეთოდები, ეს კიდევ ერთხელ დასტურებს რას თქვენ ბრძანეთ, ერთის მხრივ აი NDA-ზე რაცა თქვით, ხო? არავინ არ იტყვის ასე საჯაროდ, რომ ცუდად იქცევით.
არავინ არ იტყვის რომ ძალიან კარგია, მაგრამ იგრძნობა ეს რომ ეს ყველაფერი რაღაცა წერტილს ისეც უახლოვდება, როცა წყდება მხარდაჭერაც და როგორც იტყვიან გაპრავების სურვილიც და საერთოდ შესაძლებლობებიც. Თუ ვინმე საინტერესებს, ჩვენთან არიციან ხომ არამსტუშორეული ისტორიას ყველა ლაპარაკობს აღმოჩენებულ სხვაზე. არავინ არ იცის ხომ რომ გარდა რამდენიმე საბედნიეროდ კარგი სპეციალისტისა მართლა ცნობილის, მაგრამ უახლოესიც არ ახსოვთ ხოლმე. ინტერესისთვის შეუძლიათ შეადარონ 2002-3 წლების ამერიკელების შეფასებები შევარდნაძის ხელისუფლების. აი შეფასებები, არავის არ უთქვამს იქ, რომ ეხლა დასრულდება, ცუდი ბიჭები არიან, მათ საქმე ცუდად. სადაც ეს არ არის მათი რიტორიკა. ასე არ ლაპარაკობენ ისეთ. ეს ეხლა ჩვენ გავიზარდეთ საბჭოებში, თქვენ ნაკლებად მე მეტად, ჩემზე მეტად კიდევ ხვები. სადაც ეს უფრო ესეთი ფორმებით იყო გამოხატული და ნუ სამწუხაროდ დღევანდელი რუსეთის ხელისუფლებაც თავს ნებას აზრებს, ხანდახან ესეთი ტონი და კილო კონდეს ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების მიმართ. ამერიკელებს ეს ასეთი რამ არ ახასიათებს. უბრალოდ ვინც იცის ეს ენა, ეს არის ერთგვარი ჟარგონი. ყველა ნიშნებია. ხო, ყველა პროფესიაზე მე ვეძახ ჩიტების ენაა, ხო? მინდიას ესმოდა. არა, ვიღაცას არ ესმის, ხო? მინდია მამის გულისთვის იქ დევებთან ის შეჭამოთ რა. არ უნდა ამას ამის ჭამა. ამას უნდა ელემენტარული რამე შეგვიძლია შევადაროთ. როცა ელჩი ნიშნებოდა მაილსი, არ ახსოვს არავის და ცნობა ჩვენს პრესაშიც იყო, ეკითხებიან სენატში მაშინ 2003-მდე. თქვენ თავარია მოცანა საქართველოს, ჩემ თავარია მოცანა უზრუნველ ყო მშვიდობიანი შეცვლა ხელისუფლების. ახლა რომ მოვა ელჩი, რომ ნახოთ სენატში დამგისი გამოსვლაში იგივეა ეს. ისე თუ ვინმე ესმის, ვისაც ყურნი ასხენა სმენა თუ ხომ, ის მიხვდება რაზეა ლაპარაკი, ვისაც არა და არა. ხა შეერთებულ შტატებში მაილსა და ახალ ელჩი ნორლან შორის კიდე სხვა პარალელი შეიძლება გაიგოს, რამდენიც მე მახსოვს ორივე ესეთი სამხედრო კარიერაში წარმატებული ადამიანი. მაილსი მე მაილსი ცირო საინტერესო კაცი იყო. მაილსი 60-იან წლებში იყო აქტიური მონაწილე ანტივიეტნამური ომის, იყო კვაკერი. საერთოდ ბიზია თომას კოხი ყმაწებული თემა და კვაკერები იცით, აი მაგას შველოდნენ. ეს პრინციპების ხალხი იყო სწორედ ამ თავ. მაგრამ ის ძალიან საინტერესო კაცი იყო, ძალიან საინტერესო. მაგ ის არ ერეოდა ასე რომ შენ ახლა ამას იზამ, იქ მიტინგს მოაწყობ, ასე გააკეთებ, მაგრამ ის იყო აი ამის მაყურებელი თუ შეიძლება იყოს და საკმაოდ ისეთი საფუძვლიანი. ვიმეორებ, ვისაც მაშინ მე მახსოვს ბეიკერთან შეხვედრა როცა გაკეთდა, ხო? იმდენი რამე მეორდება ხოლმე. სხვა ვითარებაში, სხვა ადამიანები მონაწილეობენ. ასე ეს ერთ-ერთი არ მეორდება და რატომღაც ეს უქმნის ილუზიას გარკვეულ ადამიანებს, რომ ზუსტად ისე რაკი არ არის, რომ მაინდამაინც ბეიკერი ხარ ჩამოვა ეხლაც, არა? ხო, მაინდამაინც ბეიკერი უნდა ჩამოვიდეს ეთყობა, მაინდამაინც ჰილარი კლინტონი იყო. ხო და მე მაგასაა, ხო მაინდამაინც ტელეფონი არ უნდა აიღო, არა იყოს შევარდნაძე, ნუ არ ვიცი სააკაშვილი იღებს თუ არ იღებს, წინა თვითონ რეკავდა ხო ბევრს იქ. იცი, ეს ხო მაინც თავარი ჩვენა ვარ. ყველა შემთხვევაში, აი ეს უნდა გავიცნობიროთ. ეს უნდა დავიჯეროთ, ამას უწევს ანგარიშს ყველა მტერიც და მოყარეს. შეერთებულ შტატებს თუ რამე აქვს დადებითთვისება, ბევრ რამეზე შეიძლება დავა და კამათი მათთან, ისინი უწევენ ანგარიშს რეალობას. და საბოლოო ანგარიში თავისასაც ცდილობენ, მაგრამ თუ ხალხის ნება არის გამოხატული მკაფიოდ, საყოველთაოდ კონსოლიდირებულად, ისინი ამას არასოდეს არ უგულებელ ყოფენ. ამას პარლამენტში დაუბრუნდებით, დღეს იყო გარკვეული შეფასებები მათი მუშაობის, შესაბამისად იყო შეფასებები NDI-ის დღევანდელი განცხადებებისას და ძალიან საინტერესო თორთები შოთა მალაშკიმ თქვა ეს ფრაზა, რომ ძალიან შეგვაქესო და პრინციპში არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პარლამენტი, რომელიც ჯერ არის და მომავალში ჩვენ ვიქნებით ამ პარლამენტის წევრები. ესე გაგრძელდება. მე ვიცი რა, რამდენიმე მახსოვს რამდენიმეჯერმე ამ დაგვარი განცხადებები, ზოგი ამბობდა 28 წელი ვიქნებით, კიდე ზოგი ამბობდა 30 წელი და როგორც წესი რამდენიმე თვეში სრულდებოდა ხოლმე. ძალიან ცუდი ნიშანია ხოლმე ამაზე ლაპარაკი. ჯერ ერთი ეს ამჟღავნებს, რომ აი ასე უნდათ რომ იყოს. და მეორეც ერთი დემოკრატიული საზოგადოების მაშინებელი ადამიანები შეიძლება ასე ლაპარაკობდნენ, რომ უჩვენ ვიქნებითო. და ვინმე დაიჯერებს, რომ აქ ჩვენ დემოკრატია არც მანამდე გჯეროდა საერთოდ, მაგრამ ისეთი აშკარა გამოხატულებაა ხოლმე. იცი რა, აუცილებლად უნდა მოხდეს. დასავლეთში არავის არ უნდა რომ წავიდეს. არავის, თოდი. მაგრამ იდეა. წავიდა ტეტჩერი გამარჯვებების ტალღაზე. წავიდა ბლეირი, ერთ-ერთი უნიჭიერესი პრემიერი, ნუ ყოველ შემთხვევაში ლეიბორისტებს არც ვიცი ვინ ყავდათ ასეთი და მოიგო მისმა პარტიამ, ერთ წელიწადში მისივე პარტიამ.
მოითხოვა რომ ეს წასულიყო, ხო? იმიტომ კი არა რომ წააგეს, ну ერთი 50 ხმით ნაკლები ადგილი აიღეს. უბრალოდ ეს არის რაღაცა ისეთი გარკვეული წესი დაუწერელს ხო? კულტურის ამბავი, პირადი ჰიგიენის ამბავი, როგორც ჩენდერვაჩი. ეს არის კულტურის ამბავი და ეს არის თვით შენახვის, თვით გადარჩენის თვით რეალიზაციის, აი ღირსების შენარჩუნების საკითხი. ხო, ჩვენთან ეს ამაზე ეცინებათ ხოლმე. ჩვენთან გონია დემოკრატია არის, აი როგორც ბოლო პერიოდში საბჭოთა კავშირში რომ ლენინის და ყველა იჩინოდნენ თვითონვე ლენინზე, მარქსზე, ენგელზე, მაგრამ ეს ასე ჩათვალეს, აი დემოკრატიას იძახებს. დემოკრატია როგორ ამბობთ, დემოკრატია არ არის ჰაერი და საკვები, რის გარშეც ადამიანი ვერ იარსებებს. ოღონდ არის როგორც უხარ აი ავტორიტარიზმს, დიქტატურას, ტოტალიტარულ მართველობას, ავტორიტარულ ხომ ამ ცდელობასაც კი ახასიათებს და ხული სივრცის ჩაკეტვას. იქ ცოტა ხანს იცხო, შენ იცოცხლებ, ოღონდ ბოლოს აუცილებლად ამოიწურება. დემოკრატია არის საშუალება განვითარების, აი კონკურენტული ვითარება არის, საუკეთესოები ჩანა. ეს შეუწყო ამ პარლამენტმა, ამ მოწვევის პარლამენტმა, აი დემოკრატიის განვითარებას ხელი. ჩვენ გვახსოვს ხა პირადად მე ეს პარლამენტი დაამახსოვრდება როგორც პარლამენტი, რომელიც კონსტიტუციას წერდა ხანმარჯვნივ, ხანმარცხნივ. დიახ. ერთი კაცის ნებას ურვილით იყო ეს თუ პარტიული გადაწყვეტილება იყო, ხო, ამაზე დავა ალბათ არ არის. სულ ერთია ეს ამბავი. მაგრამ ის რაც ამ პარლამენტმა აკეთა ამ 4 წლის განმავლობაში, არის ეს ხელშეწყობა დემოკრატიისა. მე მაგალითად მეც კარგად მახსოვს ის ძველი პარლამენტი, რომელზეც თქვენ ბრძანით 92-95 წლების პარლამენტი, მაშინ მე მუშაობდი ეს პარლამენტის ეს ადგილას პარლამენტში მიწევდა მოხვედრა ესე ვთქვა და მახსოვს რა ხდებოდა. ძალიან რთული იყო, ძალიან რთული იყო რაღაცა, დიახ, მისულა რაღაც გადაწყვეტილებამდე, მაგრამ რაღაცა ხდებოდა, სიცოცხლე იყო. ბოლოს გადაწყვეტილებები იყო და რა თქმა უნდა კონსტიტუცია. დიახ, მნიშვნელოვანი მიღწევა იყო. სხვათაშორის ძალიან თუ იმას აინტერესებს, რა პროექტი შემოვიდა და ბოლოს რა დამკისდა, სხვა ბარი ძალიან დიდი და მეორე ქვეყანაში მიმდინარე სამოქალაქო ომის პირობებში იმ პარლამენტმა აიღო თავისთავად აი მთელი პოლიტიკური ვნებები და ეს რომ არ ყოფილიყო, მე გარწმუნებთ, ის სამოქალაქო ომის დაუსრულებელ პროცესად შეიძლებოდა ქცეულიყო. და ადამიანები მიხვდეთ იმისა, რომ გამოხატავდნენ ემოციებს ჩვენში, უკვირთ, ხა ჩვენთან ისეთ ჩხუბები არ მომხდარი, რაც კორეის ხდება. ინგლისის პარლამენტი ყველა სამაგალითოდ აქვს, არავის ხთომას არაჩვენებს, როგორი რეაქცია აქვს ხოლმე მოწინააღმდეგეს, აი უუ იძახის მთელი ერთი სკამების რიგი, ხო? და ეს ცოცხალი პარლამენტი იყო და აი გინდა არ გინდა ახსოვს ადამიანებს, არა? ეხლა ჩვენზე მე ჩემზე თუ იყვია რომ აი თქვენ რომელი დემოკრატები იყავით, ეს ჩვენ ვიყავით 8 თვე, ჯერ ერთი ეს იყო გადამწყვეტი ჟამი ქვეყნესა და რა ფუნქციას ეკისრებოდა რომ აი საძირკვლები ჩაყრდა დამოუკიდებლობა, ჯერ ერთი ბრძოლამ დამოუკიდებლობისათვის და ყველა ფუნდამენტალური კანონი მართლაც ფუნდამენტალური იყო. და აქ ახლა თუ გადაიქცევა არ მინდა ამის თქვა, მე თვითონ თავმჯდომარე ვიყავი და მართლა პატივსაცემი ადამიანები, თვითონ ბაქრაძეს თვათაშორის იგივეს არ არის ის კაცი რომ ახლა რაღაცა მასზე ისეთი თქვა, მაგრამ არ უნდა იქცეს კანტორად, აი არ შეიძლება იყოს კანცელარია ხელისუფლების, ეს პარტია იქნება თუ პიროვნება თქვენ მართალი ბრძანეთ, თუ პარტია და პიროვნება ერთეგვი ყველა იზიარებს იმას რა იმ გადაწყვეტილებას და პარლამენტი ამ ზომამდე არ უნდა იქცეს კანტორაკი კანცელარიათ, უბრალოდ სადაც დოკუმენტი შედის, რომელსაც ნუ აი ბეჭედ დაარტყა და გაატარეს. მივიღეთ ესეთი პარლამენტი პრაქტიკა. ეხლა ასეთია, მე მგონია რომ ასეთი აღარ იქნება. ძალიან ცუდია რომ პრინციპში პარლამენტარიზმი ხო ისე როგორც დემოკრატია განვითარებადი პროცესია. ო რა თქმა უნდა. ჩვენ დავიწყეთ ხო თქვენი პარლამენტი გასაგები ძალიან მცირე დროა. აა იქ თან საერთოდ რთული დრო კი არის, რთული საზოგადოება იყო მაშინ გასაგებია. შემდეგ თითქოს რაღაცა გაიშალა მივიღეთ რაღაც პარლამენტი და უცებ უკან დავბრუნდით სადღაც და მივედით თქვენამდე რო იყო კიდე პარლამენტში მივედით. იქ იყო როგორ 4 წელი. არ მუშაობს პარლამენტარიზმი საქართველოში ეს. არა, ნუ არვია, როგორ არის მუშაობდა, მე დარწმუნებული ვარ, თუ სადმე იმუშავებდა საქართველოში იმუშავებდა. იმიტომ კი არა, აი ქართველები პოლიტიზებულები არიან, ან გვიყვარს ამ პოლიტიკას ლაპარაკი. თვითონ ჩვენი საზოგადოება მზად არის რეალური დემოკრატიისათვის. ისეთ რა, აი შეიძლება ვიდაოთ იმაზე, მართლა ობიექტურად, რუსეთში რამდენად შეიძლება, აი სრული სახით, აი დემოკრატია როგორ შეიძლება თქვა სრულად შეზღუდ. ან არის, ან არ არის, ხო? რუსების სუვერენულ ძალებთან ვიღაცები მართვაც ამერიკელებმა მოიგონეს ამათმა მხარდამჭერმა ერთმა ჯგუფმა ჩვენ ხელისუფლებაზე კონსოლიდირებული დემოკრატია. გესმით ამის შინაარსს? არა, მეც არ მესმის, ხო? ვეკითხებოდი, როგორ იქნება ეს საქმე მეთქი და ეგ რაღაცა სხვა რამე ხوار არის მეთქი და კონსოლიდირებული დემოკრატია, ხო? ნაწილობრივ თავისუფალიც არ მესმის, რა ნიშნავს? ან არის და ან არ არის. აი რუსეთში კაცმა შეიძლება იდაოს იმხელა სივრცეზე, აი რთულ პირობებში, ამ რამდენად თუ სადმე ეს იყო შესაძლებელი, თუ სადმე ჩვენთან იყო. მაგრამ ჩვენ ყვაყურდებით რითი? მეზობლებზე უკეთეს სიტუაცია გვაქვს, რომ აღარაფერი თქვა ცენტრალურ აზიაზე,
და რატომაც არ ვედრებით არ ვეჯიბრებით არამცდ ძველ ევროპულ ქვეყნებს, ახლა არაფერს მომ დანიაზე, ნორვეგიაზე. იგივე საბჭოთში ნამყოფ ბალტელებს. აი რატო არა გვაქვს მათთან, აი ვიზიტებია სულ ისინი ჩამოდიან, ჩვენ მივდივართ, ან ნატოში ხარს გვიჭერენ, იმათ არავინ არ ეკითხება ჩვენს ნატოში მიღებას, მიუხედავად ჩემი მართლა დიდი პატივისცემისა, მათ მიმართ არც არ გვიჭერენ ხარს, ეგეც ხარს გვიჭერენ, კი ბატონო, ისინი სულ დაგვიჭერენ ხარს, უკვე თამას არავითარი მნიშვნელობა არ ექნება, მაგრამ თუ რამე შეიძლებოდა, თუ რამის გაზიარება შეიძლებოდა, ერთი ნახოთ მათი ვითარება პოლიტიკური. აი დემოკრატიის თვალსაზრისით, აი პარლამენტი როგორ მუშაობს, მათი რა შემადგენლობა, თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, როგორი ანტაგონიზმი იყო და არის ესტონეთში და ლატვიაში რუსებსა და მათ შორის. მაგრამ გოგი, თქვენ ხო ვიცით, რომ იქ ფრაქციებია, სერიოზული შედეგებია ევროპარლამენტში, ისინი ხო ევროკავშირის წევრები არიან, არის იქიდან სწორედ წარმოადგენები, რომლებიც იქ ერთამბავში არიან. ხო არავინ არ თქვის, რომ ამის გამო ისინი უნდა არცაკე არაფრად გამოცხადდნენ. პრინციპში დემოკრატიის საზომი ხო ის არ არის, რამდენად კარგად ცხოვრობს უმრავლესობა, საზომია რამდენად კარგად ცხოვრობს უმცირესობა. რამდენად ხმა ამოიღება, ისე ერთი ანეკდოტი იყო, მე ძალიან მიყვარს ებრაელები, განსაკუთრებით ჩვენები, ქართველები და გაშვება რომ დაიწყეს ებრაელების ეძველი ყაჩა ფაშოვის თუ ახალგაზრდობის დროინდელი, ნუ შეზღუდულად, მაგრამ უშვებდნენ, მაგრამ ამავე დროს ევნებოდნენ გარკვეულ ორგანოებს, რომ დაიბარეთ და უთხარეთ ნუ მიდიხარ. ხოდა დაიბარეს ერთი და უთხეს, ნუ ხო გაუფორმეს ყველაფერი, მაგრამ მაინც ცადეს, რომ აიო სად მიდიხარო კი, მაგრამ დაგენაცვლიო სამშობლოში. ეს არის კიო, კი ბატონ, როგორ არ არისო. ხო, მაგრამ ნუ არგუმენტი არ აღმოჩნდა და კი, მაგრამ ენა რო არიციო? იქო რასაპირებ? ბიჭო, ახანა რო ვიცი მაღებინებო. კი ვიცი ეს. ეხლა ესე ხო არ უნდა იყოს ესე მოვე რა. ეს არის თურ სადმე არის შესაძლებელი და ეს არის ყველაზე აქტუალური ამოცანა დღეს ქართული საზოგადოების. ეს რეალურია, მე წამომწდა. დემოკრატია რა, რომელიც იძლევა საშუალებას თავდაცვის. ჰილარი კლინტონს უნდა ეთქვა. ხო, კითხავ ჩვენმა ჟურნალისტებმა ერთ-ერთი არხის, ხო? ვიცით, ვიცით მითითებითაც, რომ აიო რუსები გარშემო უკვე შემოგვერწყენ და თარი დაანებეთ. შიგნით თუ ნორმალურად ჩაატარებთ არჩევნებს, ამაზე უკეთესი დაცვა და თავდაცვა არ არსებობს. აბსოლუტურად სწორი თქვა. ეკონომიკის განვითარების, ადამიანების ოპტიმიზმის გაჩენის რა. კაც ის მაინც ეცოდინება, რომ ну თუ არ მოწონს ის თავის გამგებელი დეპუტატი, პრეზიდენტი, მინისტრი, მთავრობა, ხელისუფლება, სულ ცოტა ერთშვენიერ ერთ წელიწადში გარკვევა და ნუ სამ წელიწადში იცის რომ ამათ გადაირჩევს კაცო ბოლოს და ბოლოს რა. აი ეგეც არ იცის. და ეს ხანდახან საჭმელზე მეტია. აი ოპტიმიზმის განწყობა, სამართლიანობის შეგრძნება. მე არ ვიცი, აი ჩემთვის არჩია გამოუცნობ ბათ ეს ამბავი. აი რითი ხელმძღვანელობენ ადამიანები, რომლებიც ამას ანგარიშს არ უწევენ. ასეთ რამეს. ის არგუმენტი, რომ ევროპა 800 წელი მიდიოდა, იცი რა, ევროპა 800 წელი მიდიოდა, მაგრამ ახლა ჩვენ 800 წელიწადს რომ ვერ მოვიწვდეთ, 800 დრო არა. და ჩვენი ეს 20 წელი და მეტიც უკვე, აი ბოლო ისტორიის ჩვენი დამოუკიდებლობის ხანის, ეს 20 საუკუნეს უდრის. რა გამოსვლებაც, ну, ძალიან чудиц და ძალიან სამწუხარო და სავალალოს დაგვიგროვდა. ამიტომ ჩვენზეა ეს. ჩვენზეა ეს მოთხოვნილება არსებობს, რაც თავარია. ეს არის სავსებით შესაძლებელი. აი ერთი წამეთ შეგიძლია კაცი არ შეყოყვანდე, რომ საქართველოსში მართლაც ჩვენი ეს ხო მარტივი რამე. უბრალოდ უნდა თქვა, რომ ხვალიდან ისე აი ხვალიდან ესე. ივანიშვილი ამბობს ხოლმე აბსოლუტურად სწორს. ნუ ბევრი რამე სხვა, მაგრამ ეს რა არის ეკონომიკა? აი ეს კი შემეძლია. ეს არის ნება, ეს არის ნახევარი საათის საკითხი. აი შენ თუ გინდა რა. მეტი არაფერი არ არის. ეს ხომ არ არის კაშხალის აშენება, ეს არ არის ეკონომიკა, რომელიც დაქცეულია იმის ამოყვანა, გამოსწორება. ეს არ არის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაც კი, თუმცა ფიქრობ, რომ იქაც საკმაოდ ადვილად შეიძლება. იმაზე ადვილად ვიდრე წარმოგვიდგენია, თუმცა ეს მარტივი არის. ეს არის ტერიტორიის მთლიანობის აღდგენა, ძნელი და რთული პროცესი იქნება. ეს შენ თუ გესმის, გჯერა და ამის შინაგანი ღირსება გაქვს, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ხარ შენ სიმართლეში, ანუ იმაში, რომ თუ არჩევნები იქნება ნორმალური, შენ ისეთ რამეს ეტყვი ხალხს და ისეთ რამეს ფიქრობ და შენი მოქმედებით აღიჩინო. ეს არის ერთი ნახევარი საათის, ერთი დღის საკითხია. ну и ხუთ სფეროში რომ მიიღო გადაწყვეტილებები ერთი აი იმას კი მართლა ის ხომ დაჭირდა. უფრო ნამდვილად ყოველას და ამახსოვდება და განხორციელების საშუალებაც მე უნდა განახორციელო ცხადია თორე რიტორიკით ყველა ლაპარაკობს. მე მენიშნა რომ სააკაშვილმა სერიოზულად რომ მიკითხა. გესმით თუ აქ ლაპარაკობენ რომ თავისუფალი აზრი არ არსებობს. ჯო თავისუფალი აზრი საბჭოთა კავშირშიც არსებობდა ყველაზე ცუდ პერიოდშიც კი. მე ორი აპაპავს დაჭერილი თავისუფალი აზრის გულისთვის ანუ აზრი კი შენის მითხარი, რამდენად შეიძლება მისი განხორციელება, თორე აზრი სულ იქნება საპატრიო მერაპკოსტავა ამბობდა, ყველაზე თავისუფალია, ვიყავი როცა ვიჯექიო.
მარტო საკაშირო ვიჯექიო, მაშინ ვიყავ ყველას თავისუფალი. Ну, გასაგებია ეს ფილოსოფიური მნიშვნელობას ანიჭებდა, მაგრამ მივხვდი რა მხედა სიღრმე იყო მაშინ. Имас верაფერი ვერ მოიო. Шენის თქვი ის იმისთვის იბრძოდა, რომ ადამიანები თავისუფლები იყვნენ. ეს ამას ჩვენ მივახწევთ და მალე მე ვფიქრობ მართლა აი ეს წელი ამ წლის ბოლო იქნება გადამწყვეტი ამ თვალსაზრისით და მე უკვე ეს პარლამენტი იქნება, რომელსაც ну დაგვაინტერესებს მოусმენ და ну გვეცოდინება შედეგები. ასე არა, არ დავიწყებთ ზებნას, რომ რითი დავიმახსოვროთ ახლა ეს, ხო? ვერ დავიმახსოვროთ რა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ეს ოპტიმიストურ ნოტაზე დავასრულე. არა, არა, ეგრე იქნება. გადაცემის შემდეგ ნაწილში ახალგაზრდა იურისტთა შეფასებები ქართული ოცნების დაჯარიმების ბოლოდროინდელ სერიასთან დაკავშირებით. მატრიცაში ბელა ტალიური რეკლამის შემდეგ. გასული თვე პირველ რიგში რამდენიმე სასამართლო პროცესი დაგვამახსოვრდა, რომელთა შედეგად ქართული ოცნების ლიდერს ქვეყნის ბიუჯეტის თანაზომადი ჯარიმის გადახდა დაეკისრა. ბიძინა ივანიშვილი, როგორც ცნობილია, თანხის გადახდას სახელმწიფო მხრიდან ზეწოლის მიუხედავად არ აპირებს, რადგან სასამართლოს გამეჩენს უკანონოდ მიიჩნევს. როგორც აღმოჩნდა, გადაწყვეტილების სამართლიანობა არა მარტო ქართული ოცნების წევრებს აეჭვებს. მატრიცაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლელა ტალიური. და საღოშიდობისა მადლობა მომზადებისთვის. თქვენი გუშინდელი განცხადება, საერთოდ ჩვენ არა ვართ მიჩეული ესე ხისტად პოზიციის გამოთქმას ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციებს. პრაქტიკულად პირდაპირ წერია, რომ ყველაფერი რაც მოხდა ამასთან დაკავშირებით, ყველაფერი ზოგადად საბოლოო შედეგი იყო უკანონო. მოდი გავარჩიოთ, ცალკე გავიგოთ რა იწევს ამ მოსაზრებას, რა ამაგებს. მოგესალმებით. უშუალოდ ეს განცხადება ბიძინა ივანიშვილის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება ორ სამართალდამხოვის ოქტს, რომელიც საქართველოს კონტროლის პალატამ შეადგინა მის წინააღმდეგ და შემდგომ სასამართლოში აღნიშნული საქმების განხილვას არამხოლოდ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, არამედ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აკვირდებოდა უშუალოდ სასამართლოს ხდომებს და ეს არის საერთო განცხადება. ეს შეჯერებული პოზიცია. კი, შეჯერებული პოზიცია. ჩვენ გამოვყავით რამოდენიმე ნოვანი საკითხი, რომელთა გამოც ფიქრობთ, რომ არ იყო ეს გადაწყვეტილება კანონშესაბამისი. პირველ რიგში ვასახელებთ მნიშვნელოვან ფაქტორს, ეს არის დაცვის უფლების განხორციელების შეზღუდვა და ვფიქრობთ, რომ ამ საქმეზე, ორივე საქმეზე დაცვის მხარეს არ მიეცა შესაძლებლობა განეხორციელებინა საკუთარი უფლებები. კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა ეს პროცესი? მოგახსენებთ, როგორც ცნობილია და ეს გაცხადდა დაცვის მხარეს მიერ სასამართლოს ხდომაზე, მათ საქმის მასალები, საკმაოდ სქელტანიანი საქმის მასალები ორივე საქმეზე დაახლოებით 500 გვერდი და 4 სიდიდის კი ჩაიბარეს წინა დღეს, ანუ 7 ივნის 3 საათზე და უკვე მოგვიანებით 9 საათზე საღამოს მიიღეს სასამართლოდან უწყება, რომ ისინი დილის 10 საათზე იყვნენ დაბარებული პირველ სასამართლოსთან დაკავშირებით, 2 საათზე მეორე პროცესთან დაკავშირებით. შესაბამისად დაცვის მხარე პროცესზე აცხადებდა, რომ მათ ფაქტიურად სამუშაო დრო ჰქონდათ და ღამის საათები იმისათვის, რომ გაცნობოდნენ საქმის მასალებს, წარმოედგინათ, მოეპოვებინათ მტკიცებულებები, წარმოედგინათ საპირწონე არგუმენტები და მტკიცებულებები პროცესზე, რისი საშუალებაც მათ არ ჰქონდათ. და პირველი შუამდგომლობა, რომელსაც ისინი აყენებდნენ სასამართლოს ხდომაზე, ის იყო, რომ გადადებულიყო საქმის განხილვა, მათ გონივრული დრო მისცემოდათ იმისათვის, რომ გაცნობოდნენ საქმის მასალებს, ვინაიდან უწყებაც ჩაბარდათ მათ საკმაოდ გვიან, 9 საათზე ფაქტიურად საღამოსი და მეორე დღეს უკვე შეუძლებელი იყო ასეთი სქელტანიანი საქმის გაცნობა. აქ გამოვყვეთ ჩვენ საქმე არამხოლოდ თქვათ ოდენობა დოკუმენტების და გვერდების, არამედ უშუალოდ სირთულეც განაპირობებდა ამას, თუმცა ორივე საქმე. ეხლა გავიდა სამი კვირა გავიდა ლელა მას შემდეგ, ხო? დაახლოებით კი. ვიდან სამი კვირა გავიდა 29. ეხლა იმ საქმის გადახვიდა წნარათად შეიძლება, ამასობაში უკვე გასაგებია სასამართლომ თავის გადაწყვეტილება გამოიტანა. თვითონ საქმე რამდენად არის სწორად შედგენილი, ესე ვიტყვი. სწორედ ან გავდივარ მეორე ფაქტორზე, მეორე არგუმენტზე, რომელიც ჩვენ საერთო განცხადებაშია დაფიქსირებული. მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს კონტროლის პალატა აღნიშნულ საქმეებზე არ იყო წარმოდგენილი სათანადო მტკიცებულებებით, ყოველ შემთხვევაში იმ არგუმენტებით, რომელსაც ის აპელირებდა, რომ თქვათ ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი სახსრებით, საკუთარი კომპანიების მეშვეობით ფაქტიურად ეს ყველაფერი განახორციელა და ამით პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოსთვის
Ma bodamasi koromesi komisi kompanie bi da iko meshe sabamisat misi puli da amt itebule bezorisat saubrot gansakutrebit pirvel khdomaze da aghnishne chven shefasebashi gauchida kontrolis palates amis dasabuteba da man mogvianebit soret is mtkitsebulebebi romelit savaraudot asabutebda fizikuri piris kavshirs iurdiu pirebtan am kompaniebtan tsarmoadgina mogvianebit faktiot zolsat dasrulebuli iko sasamartlo ganxvilis gakomi etapebi ხოლაში თქო რომ ჩაიხედოთ სასამართლო გადაწყვეტილებებში ძირითად მტკიცებულებებად რაც აქვს მოყვანილი მოსამართლეებს როდესაც ისინი დაეყრდნენ ფაქტიურად კონტროლის პალატის მტკიცებულებებს სწორედ ის მტკიცებულებებია მათი უმრავლესი ნაწილი რომელიც კონტროლის პალატა მოგვიანებით ხოლმე პაექრობის სტადიაზე წარადგინა ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კი ეს იყო მნიშვნელოვანი თქვათ არგუმენტი დასვის ხარისა როდესაც ისინი ამას შეეწინააღმდეგნენ თქოს რომ პაექრობის სტადიაზე არ უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ერთი და მეორე სასამართლოს არ უნდა მიეღო, თუმცა საპატიო გარემოება უნდა იყოს ასეთი, როდესაც მხარეს აქვს საშუალება, რომ პაექრობის სტადიაზე წარადგინოს, თუმცა კონტროლის პალატამ ვერ ახსნა ის საპატიო მიზეზი, გარდა იმისა, რომ თქვათ ისინი ვალდებულები იყვნენ ოქმის შედგენისთანავე დაუყოვნებლივ გადაეგზავნათ სასამართლოსთვის, თუმცა ისინი ამ საქმეზე დაახლოებით 2 თვე მუშაობდნენ, თვე და უფრო მეტი. Да, შესაბამისად, პაექრობის სტადიაზე იქნა ის დოკუმენტები, რომელიც საუბრობდა სხვადასხვა თანამშრომლების მიერ, თქვათ იგივე ქართულ ბანკში. მტკიცებულება არის გამოყენებული ის, რომ ვიღაც ადამიანი, ნუ კონკრეტული სახელი დაგვარით, ამბობდა, რომ დიახ, ეს კომპანია ეკუთვნის ბიზნეს ინონიშნს. მიუხედავად იმისა, რა შეიძლება იცოდეს იმ ადამიანმა ამის შესახებ. ხო, თქო დაახლოებით ისეთი არგუმენტია, მე ვთქვა, რომ ეს კამი ეკუთვნის არ ვიცი. Ну, კომპანიების შემთხვევაში დოკუმენტები ამონაწერის საჯარო რეესტრიდან, რომელიც არის ოფიციალური დოკუმენტი, რითაც გინდება ფიზიკური პირის კავშირი იურიდიულ პირთან ასეთი დოკუმენტები კონკრეტულად ელიტა ბურჯის შემთხვევაში და ბურჯის შემთხვევაში არ არსებობდა, თუმცა კონტროლის პალატას ჰქონდა სხვა თანამშრომლების ახსნა განმარტებები და სხვა დოკუმენტები, რასაც იგივე დაცვის მხარეს აპელირებდა, რომ ეს გარემოება აი ამ დოკუმენტები და მტკიცებულებებით არ შეიძლება. დაცვის მხარე აპელირებდა თქვენზეინ, რამდენიცაც მე ვიცი, დაცვის მხარის არც ერთი პროტესტი სასამართლოს საერთოდ არ დაუშვა. უმრავლეს შემთხვევაში ორივე სასამართლოზე ასევე აპელაციის სტადიაზე, იმიტომ რომ ჩვენ აპელაციის დროსაც ვესწრებოდით, ისევე როგორც ახალგაზრდა ასოციაციის წარმომადგენლები, ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენლები, ხდებოდა დაცვის მხარის არგუმენტების არ ზიარდებოდა სასამართლოს მხრიდან. ერთი შემთხვევა მაგზენდება რაიონულ სასამართლოს დონეზე. იყო კი გასაზიარებელი, მოდი კითხოთ, ხო ხომ იურისტი ხარ. ის შუამდგომობები, რასაც ადვოკატები აყენებდნენ. იყო ღირსი გაზიარების ხარ, არ იზიარებდა ეს ძალიან ისეთი. თუმცა გარკვეულ ნაწილში მნიშვნელოვანია, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს ეხებოდა, როგორც იყო ფინანსებთან დაკავშირებით, როგორც იყო გამოთვლებთან დაკავშირებით, ექსპერტის დასკვნებთან დაკავშირებით. ალბათ მნიშვნელოვანი იყო, რომ პროცესზე წარმოდგენილიყვნენ ეს ადამიანები, რომლებსაც კონკრეტულად დოკუმენტები შეადგინეს და იმ ციფრებზე და იმ გამოთვლებზე იყვნენ პასუხისმგებლები. თუმცა ამ შემთხვევაში მოსამართლეებმა არ დააკმაყოფილეს, ქონდა შემთხვევა როდესაც პირველ ინსტანციის სასამართლოზე მოსამართლემ დაურთო იგივე ქართული ოცნების რეგისტრაციის მოწმობა და Global Contact Consulting-ის ბიზნეს გეგმა, ისიც მოსამართლე ამ შემთხვევაში სათათბირო ოთახში გავიდა დაახლოებით 1 საათიანი თათბირის შემდეგ შემოვიდა თქვა რომ ურთავდა საქმეებს, თუმცა პრაქტიკაში ეს არც თუ ისე იშვიათად ხდება ასეთი სახიშუამდგომლობებისათვის ექსპერტის მოწვევა. ანუ თათბირის ეს ფორმა გამოყენებული და განსხვავებით ვთქვათ მეორე შემთხვევაში, როდესაც აპელაციამ სააპელაციო სასამართლომ თავისი ინიციატივით დანიშნა ექსპერტიზა, როდესაც ლევან სამხარაულის სახელობის ეროვნულ ექსპერტიზის ბიუროს გადაუგზავნა კონკრეტულად ბიზნეს გეგმა და ხელშეკრულებები იმისათვის, რომ შეემოწმებინათ იყო თუ არა, ვთქვათ დაედგინა ექსპერტი იყო თუ არა მომგებიანი ამ კომპანიის საქმიანობა და შემთხვევაში
ძალზე ხო არ გადიოდა, რაც ექსპერტიზის დასკვნით, როდესაც მომზადდა ეს დასკვნა, გინდებოდა, რომ ბიზნეს გეგმის საფუძველზე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საქმიანობა არ იყო მოგებაზე ორიენტირებული. თუმცა ითხოვდნენ ადვოკატები ჩართულიყვნენ ამაში, თქვა, კერძო აუდიტორული კომპანიები, რომლებიც აქ იყვნენ, იმის აქ იყო იმის მომენტი, რომ თქვა, ადვოკატებმა დააყენეს დაცვის ხარის ხარემ დააყენა შუა მდგომლობა, რომ ექსპერტი დაკითხულიყო, კითხვები ყოფილიყო მისთვის გაგზავნილი კონკრეტული და გამოძახებულიყო, დაკითხულიყო, თუმცა ამ ნაწილში არ დაკმაყოფილდა მათი შუა მდგომლობა. კიდევ არის რაღაც გარკვეული პროცესუალური საკითხები, როგორც მივხვდები თქვენი განცხადებიდან. მინდა რომ მოკლედ მოგვიყვეთ ამის შესახებ, იმიტომ რომ მეორე თქვენი განცხადებაზეც მინდა რამდენიმე. ჩვენ გამოვყოფდით ალბათ, როგორ იყო ეს სამართალდარღვევის ოქმები შედგენილი. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი საუბრობს იმაზე, რომ სამართალდამღვევს უნდა განემარტოს მისი უფლებები და ვალდებულებები. რამდენიც ჩვენთვის ცნობილი, ასეც არ ქონია გან ადგილი, თქვა ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში, რასაც მის წინააღმდეგ გორი ოქმი შედგა და საუბარია იმაზე, რომ სადაც სამართალ დარღვევი ეთანხმება აქვს ის ხელსაწერს, თუ არ ეთანხმება, მაშინ ოქმის შინასთან დაკავშირებით მას უფლება აქვს ახსნა განმარტება აქვს დაურთოს. ოქმებზე ვერ ნახავთ ივანიშვილის ხელმოწერას და არ შესაბამის ახსნა განმარტებებს, კანონი ამას ყოველ შემთხვევაში ითვალისწინებს და ფიქრობთ, რომ ამით დაირღვა როგორც 240 მუხლი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ფორმალური მხარეა და უნდა აღინიშნოს, ასევე 252, რომელიც საუბრობს სამართალდამღვევი პირის უფლებებსა და ვალდებულებებზე, გაეცნოს საქმის მასალებს და შესაბამისად წარადგინოს შენიშვნები ოქმთან დაკავშირებით და სხვა. გამოვყოფდით ასევე იმას, თუ როგორ მიმდინარეობდა. ჩვენ განცხადებაში არის ეს პირველ შემთხვევაში, როდესაც იხილავდა კობაგოცირიძე საქმეს, ძალიან პატარა მცირე დარბაზში ხდებოდა, სადაც მხოლოდ 8 ადამიანის თვის იყო ადგილი განკუთვნილი, რომ დასწრებოდნენ, თუმცა ძალიან მაღალი ინტერესი იყო საზოგადოების მხრიდან და იყო შემთხვევა, როდესაც კამებიც კი ჩაამატეს იმისათვის, რომ ამერიკის საზღვაო წარმომადგენელი და მისი თარჯიმანი სასამართლოს დასწრებოდნენ და შესაბამისად იყო დიდი ინტერესი, რაც თქვა მცირე ზომის დარბაზი არ იძლეოდა. იგივე იყო, თქვა, ჩვენ აღნიშნული გვაქვს, რომ განრიგში არისო ეს სასამართლო სხდომა, ასევე არისო ცნობილი, თუმცა განრიგში უნდა ყოფილიყო და ასეთ მომენტებზე გვაქვს ყურადღება. საქართველოსში პრაქტიკულად ამ საქმეების განხილვა ახლა გაჩერებულია, ხო? დამთავრდა საპილაციო სასამართლომ დაამტკიცა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. ეხლა უკვე ივანიშვილის იურისტები ფიქრობენ ამ საქმეების თვალ სტრასბურგში გადაგზავნას ძირითადად, ხო? როგორ ფიქრობთ, ეს თქვენი ჩამონათვალი საკმარისი იქნება იმისთვის, რა ხოთ ძნელია სტრასბურგის სასამართლოს განაჩენი გამოიცნო წინასწარ ადამიანმა, მაგრამ თვითონ ის დარღვევები, რაც აღნიშნული არის, იმ სიმძიმის რომ სასამართლომ წესით ეს უნდა გაითვალისწინოს და უკანონო ცნოს ის, რაც მოხდა საქართველოში. ალბათ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საკუთრების უფლებაზე აპელირება, მნიშვნელოვანია სასამართლოზე და საქმის განხილვაზე აპელირება, იმიტომ რომ მართსაჩულება ვთქვათ, როგორ წარიმართა და რამდენად შესაძლებელი შესაძლებელი არის. არის თუ არა ეს დარღვევი იმ სიმძიმეში? გარკვეული გარემოებები, რა თქმა უნდა, არის ამისათვის, რომ მიმართული იყოს სტრასბურგის სასამართლოს. კარგი, მინდა გადავიდეთ თქვენს მეორე განცხადებასთან, რომელიც თომასას პირველთან აერთიანებს პრინციპში ეს ცნება კონტროლის პალატა ამ შემთხვევაში საუბარი ფონდ კომაგის დახმარების, როგორ ვთქვა, ფონდ იმ ადამიანებზე, ვინც ფონდ კომაგს თხოვა დახმარება, აქ არის აღწერილი მათი დაკითხვის მეთოდიკა. თქვენ მოგვიყევით უბრალოდ მე ვარ განა. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით ის ადამიანები, რომლებმაც დახმარების მიზნით ფონდ კომაგს მიმართეს, 9 ივნის დაიბარა, დაბარებულიყვნენ მოდულის შენობაში. აქ უფრო ბევრ ადამიანზეა საუბარი, ვიდრე განცხადებაშია მოყვანილი. განცხადებაში ჩვენ შემდგომ გავესაუბრეთ ამ ადამიანებს, მათი საკონტაქტო ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ფონდ კომაგისგან მივიღეთ. გავესაუბრეთ ადამიანებს და შესაბამისად იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც ვრცელდებოდა, რომ ისინი დაბარებულები იყვნენ მოდულის შენობაში, აქ საუბარია იმაზე, რომ მათი წაყვანა დილის საათებში მოხდა, ანუ დილით მიიღეს უწყებები, წაიყვანეს შესაბამისად ერთ ადამიანთან დაკავშირებით, როდესაც ის შვილთან ერთად პოლიცია მას სამსახურში მიადგა, ანუ სამსახურში მიაკითხა ადამიანი, რომელსაც შვილთან ერთად, ეს მე წავიკითხე, ვერ პოლიციას ეჭდა მანქანაში იმ ადამიანის შვილი? კი. რას ნიშნავს? Ну, ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლოა მას რაღაც გარკვეული ზემოქმედების გავლენა ჰქონოდა მას. შესაძლოა გარკვეული ზემოქმედების. ხო, ასევე საუბარია ადამიანზე, რომელიც იყო ნაოპერაციები, ანუ 5 ივნის ჰქონდა მას ოპერაცია გაკეთებული და
ამის და მიუხედავად ამ ადამიანის გადაყვანა მოხდა მოდული შენობაში, შესაბამისად ის ცუდად გახდა, ისე უკან დაბრუნდა საავადმყოფოში, კიდევ გადაიყვანეს, კიდევ ცუდად გახდა და ბოლოს საავადმყოფოში დაკითხეს. ეს ადამიანი, ჩვენ ვფიქრობთ ამ შემთხვევაში, რომ შესაძლებელი იყო, მით უფრო კანონი იძლევა ამის საშუალებას, რომ ეს ადამიანი თავი იმ დროსვე დაკითხული იყო, თუ ასეთი აუცილებლობა იყო საავადმყოფოში და არანაირი მისი უკიდურესი აუცილებლობა თქვათ არ არსებობდა, რომ მაინც და მაინც პოლიციის შენობაში, თუმცა კანონი იძლევა ამის საშუალებას, ბრალდებულის დაკითხვაც შეიძლება, არა თუ თქვათ ესენი მოწმის სტატუსით იკითხებოდნენ. მნიშვნელოვანია გაუსვათ ამას ხაზი ამორჩევლის მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით. შესაბამისად, კითხვებს უსვამდნენ, რომელსაც ჩვენმა ადვოკატებმა რაც გამოყვეს, იყო არარელევანტური. მაგალითად, ქუჩაში ხომ არ გამოხვალ, თუ არჩევნებს წააგებს და რა გინდათ თქვათ, რომ ფოლთკომაქს მიმართავთ, მაშინ საქმეს კალი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ის კითხვები, რომელიც ჩვენ შევიტყვეთ, რომ ასეთი ხასიათის შეკითხვებს, შინასის შეკითხვებს უსვამდნენ მათ კონკრეტულად გამომძიებლები და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ეს ამ ადამიანთან ყოველ შემთხვევაში მოთხა ადამიანთან დაკავშირება, რომ დაკავშირებით, რომელთანაც გასაუბრება ჩვენ შევძელით, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ამ იმ პირთა შესწავლა, რომელთან მიერაც მოხდა ამ ადამიანის უფლება, ამ ადამიანების უფლებების დარღვევა და შესაბამისად გასარკვევია ერთ შემთხვევაში მოხდება, თქვა, დისციპლინური საქმეების წარმოება ამ ადამიანების მიმართ, საუბარია სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებზე, თუ შესაბამისად დადგება ცალკეულ პირთა უფლებამოსილების გადამეტების კუთხით საქმის წარმოება. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლელა ტარიგული იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ რუბრიკა ტრადიციულად საქართველოს პრეზიდენტის თავგადასავლებს ეძღვნება. ამბობენ, რომ ისტორია ორჯერ მეორდება. პირველად როგორც ტრაგედია, მეორედ როგორც ფარსი. დღეს ამ აფორიზმის ჭეშმარიტების დამტკიცების საპატიო მისია საქართველოს პრეზიდენტმა იტვირთა. სულ რამდენიმე კვირის წინ დღემდე დაუდგენელმა ფოტოგრაფმა მიხეილ სააკაშვილს მილანში ფეშენებულ მაღაზიებში შოპინგისას იმ მომენტში წაასწრო, როდესაც თბილისში წვიმამ 5 ადამიანი დააღჭა. დღეს კი პრეზიდენტმა სააკაშვილმა სამეგრელოში წყალდიდობის გამო ბაქოში ვიზიტი სასწრაფოდ შეწყვიტა და დაზარალებულ რეგიონში სიამოვნებით პოზირებდა ვიდეო კამერების წინ. მოსახლეობა ცხადია ცოდვა, მაგრამ პრეზიდენტის დამსახურებით ვიდეო მხიარული გამოვით. მილანის ქუჩებში უფრო თავისუფლად მოძრაობდა. რეკლამის შემდეგ კვირის ეკონომიკური მიმოხილვით მატრიცაში რეზო საღევარიშვილი. გასული კვირა საქართველოს მთავრობამ რამდენიმე ეკონომიკური პროექტის პრეზენტაციით აღნიშნა. ყველაზე შთამბეჭდავი ცხადია გურიაში მორიგე აეროპორტის მშენებლობის დაპირებაა. თუმცა იყო სხვა პროექტებიც, რომლებზეც დღეს მატრიცაში ეკონომისტი რეზო საღევარიშვილი ისაუბრებს. აღმოჩნდა რეზო. აღმოჩნდა. მადლობა მოსვლისთვის. მოდი აეროპორტებიდან დავიწყოთ. ბოლო პერიოდში ფრენის მანია შეგვეყარა, შეიძლება ესე ითქვას, აეროპორტი გურიაში, აეროპორტი სამტრედიაში, აეროპორტი ქუთაისში, აეროპორტი კახეთში, აეროპორტი მესტიაში, ფოთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფოთში დამავიწყდა ბოდი და ზუგდიდზეც იყო საუბარი, მოდი ხარ გახსენებია. ბევრია უკვე პრინციპი, სანამ ჩვენ ამ სტუდიაში ვარ, შეიძლება დაემატა კიდე 1-2 უბრალოდ არ ვიცი ჩვენ ამ დროისთვის. აბსოლუტურად ემატება. შეერეგილები მახსენდება, ფრენოლოგიის შეფყრობილების გაკავება როცა ხდება. ისინი გაფრინდნენ. ისინი გაფრინდნენ. არა, ჩვენს გაფრინდებით ახლა ეჭვი არ მეპარება, მაგრამ თავისთავად მართლა საინტერესოა, რა შეიძლება ეს ეფუძნებოდეს, რა გათვლებზე იყოს დამყარებული. მარტივი მიზეზის გამო რომ გვახსოვს იგი მესტის აეროპორტზე ბევრი ლაპარაკი იყო, რომ ის ძალიან აქტიური წერტილი უნდა გამხდარიყო იგი ფრენების ინტენსივობის თვალსაზრისით, მაგრამ ძალიან ცოტა ხნის წინ თქვეს მესტის მაცხოვრებლებმა, რომ ის კომპანია, ფრანგული კომპანია, ვისაც უნდა განეხორციელებინა ეს ფრენები, საპრეზენტაციო ჩახლის შემდეგ საერთოდ აღარ გამოჩენილა.
ამავე ლოგიკით ძალიან რთული გასაგებია პრაქტიკულად ყველა რეგიონში განსაკუთრებით დიდი მასშტაბების აეროპორტებზე, აეროდრომებზეა თან ახლა ლაპარაკი, რომლებმაც უნდა მიიღონ ტურისტული ნაკადები, ან უნდა შეეძლოთ უზრუნველყო დიდი მოცულობის თვითფრინავების მიღება და ასე ვთქვათ ტვირთნაკადების გადანაწილება. რეალურად ეს რას ეფუძნება, მართლა არ ვიცი, ან მერიის აეროპორტი რა ნიშნით უნდა იყოს ასე ვთქვათ განსაზღვრული. ყველაზე უცნაურია ის არის, რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში სახელმწიფო უბრალოდ კი არ აცხადებს, რომ აპირებს აეროპორტის აშენებას და რაღაც კონტრაქტორ ფირმას კი არის ეძებს, რომელიც მე ამ მომსახურებას გაუწევს, თუ მართლა შეყოლება თავისივე ფინანსებით, სახელმწიფო ბიუჯეტიდან შენდება ეს ყველაფერი რამდენად? რა თქმა უნდა, კი, პრინციპში რეალურად სწორედ ეს არის პრობლემა, იგივე ფრანგების და მესტიის აეროპორტის მაგალითმა გამოაჩინა, რომ ძალიან რთულია ასეთ პროექტზე დაითანხმო რომელიმე კერძო კომპანია, მეთუმეტეს საზღვარგარეთული, იმიტომ რომ ამას რასაკვირველი გორგული გაქლები უნდა ედოს ხო საფუძვლად, ანუ რა მოგებას ნახავს, რა ინვესტიცია უნდა ჩადოს, რა პერიოდში შეიძლება უგუგებას ელოდოს ამ ინვესტიციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა ჩვენ ბევრი ასეთი პროექტი გვაქვს, ხა აღარ გვინდა ლაპარაკი ალბათ ლაზიკაზე და რაღაც მსგავსებზე, რომლებიც ისედაც უკვე ძალიან მოთელილია ასე ვთქვათ განხილვების თვალსაზრისით, მაგრამ ეს აეროპორტების ინტენსიური მშენებლობის თემა და რატომღაც მიზნად დასახვა იმისა, რომ საქართველო იყოს ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტი აეროპორტია ერთულ მოსახლეზე, ნუ ჩემთვის გაუგებარია ეს, რა ეკონომიკურ ათლოს ეფუძნება, ან რა უკუგებას ელოდება იგივე მოსახლეობის კეთილგანწყობის თვალსაზრისით. ხა გურიის მოსახლეობას რატო მოემატება და უშოთ ბედნიერება ან ეკონომიკური შეძლება იმისგან, თუ იქ აეროპორტი აშენდა და ეს აეროპორტი იქნა უბრალოდ. ხა თუ არ ვწდები, საქართველოში 24 სამხედრო დანიშნულების აეროდრომი იყო კომუნისტების დროს, რომელთა ინფრასტრუქტურა ნაწილობრივ დღესაც არის შერჩენილი. ამ თვალსაზრისით გარკვეული გამოცდილება ქვეყანაში არსებობს, მაგრამ ის ქვეყანას პრაქტიკულად არაფერში არ გამოდგომია. ხადი, აქ საუბარი როდესაც მიდის თქვა შიდა ფრენების განვითარებაზე, ძალიან საინტერესოა ავიაკომპანიას არ დავასახელებ, მაგრამ სულ ორი ოდე დღის წინ დავრიკე ერთ-ერთ ავიაკომპანიაში, რომელიც ბათუმში გადაფრენა სულ 25 წუთში პირდება. როგორ გონია, რა შეიძლება ღირდეს ბათუმში იქით აქეთ, ესე ქვია ქართულად ორი გზა, როგორც ეძახიან ხოლმე. როგორ შეიძლება რა იღირება ბათუმამდე ორი გზა? არ ვიცი ხა. 354 ლარ. ბათუმამდე, ნუ არ ვიცი, თურქეთში შეიძლება გაფრენა და გამოფრენა ხა თუმამდე. ხო, ანუ შიდა რეისებზე რამდენად რეალურია, რომ ვთქვათ ღირდეს უბრალოდ სიტყვაზე გურიაში გაფრენა. მე მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ, ეს აეროდრომები როგორც წესი გურიაში გაფრენა კარგად ჭრეს. შენდება არა ცენტრალურ ადგილებში, ხო, იგივე კოპიტნერის აეროპორტში რომ ჩაფრინდე, რა უნდა გააკეთო? თბილისში უნდა აიყვანო ტაქსი, ან მანქანით ვინმე მიიყვანოს აეროპორტში, გადაფრინდე მე კოპიტნარში, ასევე რაღაც სატრანსპორტო საშუალება დაიქირაო, თუ გინდა ქუთაისში ასვლა, ან სადმე მიმდებარე ადგილას, ხო? მithumetes იმის პარალელურად, როდესაც ქვეყანაში მიმდინარეობს აურაცხელი რაოდენობის გზების მშენებლობა და გვესმის, რომ სულ უფრო და უფრო მოკლდება დროები, რა დროში შეგიძლია ჩააღწიოთ თბილისი და ბათუმამდე, თბილისი და ქუთაისამდე, თბილისი და თელავამდე, სადაც გინდა. ამის პარალელურად ეხა აეროდრომების მშენებლობა, რომელიც ნუ არ ვიცი კიდე ერთხელ გეუბნები, არც ერთი არ მდებარეობს დაუშვათ იმ ქალაქის ცენტრში, რომელიც გვესმის, რა თელავის ცენტრში აეროპორტი არ არის, ქუთაისის ცენტრში აეროპორტი არ არის. არც გურიაში არის ესეთ ადგილას, რომ თქვა, რომ იქ მაინდამაინც განსაკუთრებულ სერვისს მიიღებ იგივე გადაადგილების თვალსაზრისით. ერთი სხვა, თუ ეს ავტობანი, რომელიც ჩენდება, მართლაც ისეთი იქნება, რასაც პირდებია და ჩვენ ბათუმში 3 საათში ჩავალთ ავტომანქანით, მაშინ ეს 3 საათი დაახლოებით იმ დროის თანაზომადია, რაც აეროპორტამდე მისვლას და აეროპორტიდან მისვლას დაჭი. ხარჯებს თუ თავი დავანებოთ, იგივე ესეც საკმაოდ სერიოზული ფაქტორი იქნება, დავიწყოთ იქიდან, რომ არანაირი გაცვლა ამას არ აქვს, კიდე ერთხელ ვიძახე, რა ეღირება, ან რატო უნდა იყოს მიმზიდველი, რომ გადავფრინდეთ მერიაში, მერიის აეროპორტში და იქიდან შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ, ანუ რა ინფრასტრუქტურა ხდება, იქნება დასვენების, იქნება საქმიანი ურთიერთობების წარმოების თვალსაზრისით, ეს შემთთვის გაუგებარია ახლა. ძალიან დიდი ის იყო გეგმები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს შემოსულიყო ეგრეთ წოდებული ლოუკოსტერი ავიაკომპანიები, დაბალფასიანი საერთაშორისო ოპერატორები, რიანეარზე იყო ლაპარაკი, რომელიც ოფლიოში უმსხვილესია, რომელთან მართლაც არსებობდა რაღაც მოლაპარაკებები, უბრალოდ ის იმიტომ არ შემოვიდა საქართველოში, რომ ვერ დაინახა მგზავრთნაკადი, რომელმაც სწორედაც უნდა უზრუნველყოს ის დაბალი ფასები. საქართველოს მთელ მოსახლეობას ვერ აკეთებს. მაინც ვერ უზრუნველყოფთ. ანუ აქ გასვლა უნდა იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქეებზეც და იმათთვის მით უფრო გაუგებარია ხა მერიაში რატომ უნდა ვაფრინოთ ან თელავის აეროპორტში. კი, ტრანსპორტზე საუბრობთ, მოდი რკინიგზის თემას დავუმატოთ. რკინიგზის თემაზე გადავიდეთ. ახლა ამჯერად რკინიგზის აქციების გაყიდვის იდეა, როგორც ჩანს, საბოლოოდ დაიწყო. გაურკვეველი ვადით გადავადდა. ნუ, გაურკვეველი ვადით გადავადდა. მაგრამ რაღაც მოძრაობა მაინც შეინიშნება. საუბარია რაღაც ახალ ობლიგაციებზე. ხო, ეს ძალიან საინტერესოა, სხვა შორის და აქ ტრადიცია არ დაირღვა იმ თვალსაზრისით, რომ ისევ საერთაშორისო წყაროდან გავიგეთ ჩვენ ამის თაობაზე Fitch Ratings-მა, რომელმაც დაუდასტურა რკინიგზას დღეისთვის არსებული რეიტინგები, მიანიჭა ასევე სარეიტინგო კოდი
სავარაუდო ობლიგაციებს. სწორედ ასე წერია, იმ ობლიგაციებს, რომელთა გამოშვებას აპირებს საქართველოს რკინიგზა, რაც ყველაზე საინტერესო აპირებს ორი მიზნით. ერთი მიზანი არის ის, რომ მოახდინოს ძველი ობლიგაციების გამოსყიდვა. გადაფარვა. აქ ლაპარაკია იმ კომპანიაზე, რომელსაც ყოველწლიურად ეზრდება მოგება და გასულია რეკორდულ მოგებაზე 2011 წლის შედეგების მიხედვით და რაც თორია გასცეს ეგრეთ წოდებული სპეციალური დივიდენდი, ასეთი ტერმინია იქ განსაზღვრული ახლა. რკინიგზა, რომლის მესაკუთრეც ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მთლიანად არის სახელმწიფო, ხო? ვისაძლევს დივიდენდს. ვისაძლევს დივიდენდს. ჯერ ერთი თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ ობლიგაციას, ანუ ობლიგაციურ ვალდებულებაში შედიხარ იმისთვის, ფასიან ქაღალდს, ანუ ვალით ფასიან ქაღალდს იღებ იმისთვის, რომ დივიდენდი გასცე მოკლე პერიოდში. ნუ ყოველთვის სასაცილოა ხოლმე ტრადიციულად ეს, მაგრამ ნუ იგივე პოლიტიკურ ციკლს თუ შევხედავთ, როცა ესაც ფული არასოდეს არ არის ზედმეტი, შესაძლოა ვიზუალური. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ეკონომიკურად ეს გაუმართლებელია. ეკონომიკურად აბსოლუტურად გაუმართლებელია, ვინაიდან ეს ფული იმისთვის, რომ დავაჯილდება ვიღაცა. ვიღაც, რასაკვირად, თუ ეს ვიღაც არის სახელმწიფო, რომელიც ცესხულობს ერთი ხელით ფულს იმისთვის, რომ მეორე ხელით საკუთარი თავი დაიჯილდოს. კარგი, რადგან სახელმწიფოზე გადავიდეთ, ახლა სახელმწიფო პროექტებს გადავხედოთ, ისევ შემოდის რაღაც სოციალურ დაზღვევაზე წავიდა საუბარი. და პრინციპში მე ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ ეს ორი მთავარი პოლიტიკური ძალა, მოდი ესე ვთქვათ, ერთმანეთს ეჯიბრება ახლა ამ ეტაპზე, ვინ უფრო უხვდაპირებას მისცემს მოსახლეობას, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში მოსახლეობა კი არ ამორჩეველია. ხო, ჩვენ სახელმწიფო პროგრამას ვუხედავთ, იმიტომ რომ ოპოზიცია ჯერ უნდა მოვიდეს ხელის უთმობაში და მერე გააკეთოს ისის გაკეთებას საპირდაპირო და სახელმწიფო შეუძლია ეხლავე დაიწყოს. Ну სახელმწიფო პრინციპში განსაზღვრულია გვადები ლაპარაკია რომ ძალიან ბევრი რამ, ანუ ახალი საქართველოს მშენებლობა იწყება სექტემბრიდან. სექტემბერში უნდა ამუშავდეს ახალი სადაზღვეო პაკეტი პენსიონერების და ბავშვების მიმართ, იქ ლაპარაკია სადაზღვეო ერთიანი საპენსიო უზრუნველყოფის შემოღებაზე, რომ 140 ლარის ფარგლებში თუ რაღაც, ანუ არსებითად ეს პროექტი ჩაშვებულია, უკვე ასე ვთქვათ, საკანონმდებლო უზრუნველყოფა მისი მომხდარია და რეალურად სექტემბრიდან უნდა ველოდოთ, რომ ამ თვალსაზრისით რაღაც ახალი ნაბიჯები გადაიდგმება. ეხლა ჩვენ ადრეც ვილაპარაკეთ ამაზე. უბრალოდ მე ზოგადად არასწორი მეჩვენება, როდესაც სახელმწიფო აი ესეთი რაღაც ვთქვათ, მოკლევადიანი გათვლებით ან პოლიტიკურ ციკლებში ჩამჯდარი გათვლებით ახდენს ასეთი ტიპის აქტივობების განხორციელებას, ხო? ეხლა არავინ არ უშლიდა სახელმწიფოს მაგალითად, რომ დაეზღვა იგივე პენსიონერები გარკვეული პერიოდით ადრე. ეს ერთი. მეორე გარემოება, რაც ასევე ძალიან საინტერესო, თავად როს მეხვდები, ეხლა ამას აპირებენ იმ ფულით, რომელსაც თუ ბიზნესმენი შვილისგან ამოიღებენ. არ ვიცი, წყანწყარო გამოიძებნება, ეხლა ბიუჯეტში ძალიან ბევრი დაფარულია. ნუ ისესხებენ, თქვათ. ისესხებენ ერთია და მთელი ბიუჯეტი გადაძგილი გვაქვს ეგრეთ წოდებული სხვა ხარჯების კატეგორიებით, 1 მილიარდზე მეტია უკვე ეს ხარჯები, რომლებიც პრინციპში გაუშიფრავთ, ვერ ხედავთ რაზე მიდის, ანუ არსებითად აქ შეიძლება დავინახოთ მაინც რატომ მიდის. სავალდებულოობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საყოველთაოობა მოცვის ამის. Ну, აქ ერთადერთი მე რაც ხედავ დადებით მომენტს, ამაში და ეს მართლა მგონია რომ მნიშვნელოვანია. არის ასეთი გარემოება, ძალიან რთულია დღევანდელ ვითარებაში ინდივიდისთვის შესვლა სადაზღვეო ურთიერთობებში სადაზღვეო კომპანიებთან, აი ადამიანი რომელიც თუნდაც კონდეს განსაზღვრული შემოსავალი, თუნდაც ადასტურებდეს ამას. საკმაოდ ბევრ ბარიერს აწყდება სადაზღვეო კომპანიების მხრიდან იმისთვის, რომ ის ინდივიდუალურად გახდეს დაზღვეული. თუ საყოველთაოობა მოიცავს იმას, რომ ყველას მიეცემა ძალიან მარტივი, ძალიან ელემენტარული, მაგალითად ვთქვათ, 5 ლარიანი, ასე ვთქვათ, სადაზღვეო ბილეთი ინდუსტრიაში, ანუ. შესაძლოა ჩვენ შევძლებთ შესვლას ამ ურთიერთობაში და შემდეგ უკვე ამ ბაზაზე გაკეთდება ზედნაშენი, ხო? უკვე კომპანია და ინდივიდი განსაზღვრავენ ერთმანეთში, რას დაამატებენ და რითი შეავსებენ ამ პაკეტს. ეს რასაკვირველია, უფრო გასაგებია ჩვენ ისე უფრო ცხადია, თუმცა კიდე ერთხელ ვიძახი, ძალიან დიდ რისკთან არის დაკავშირებული ასეთი მსხვილი პროექტების უცებ ჩაშვება და ჩვენ ეს დავინახეთ, როდესაც სოციალურად დაუძღვლებელი ის ჩვენ ცადა, ჩვენ რა მთავრობა მცადა ერთხელ ესეთ სადაზღვეო სისტემის რევოლუციური ცვლილება და მე მახსოვს, რომ ეს ძალიან სამწუხარო შედეგი დასრულდა. საბოლოო ჯამში მე იგივე ხელისუფლებამ დაიწყო იმ სადაზღვეო კომპანიების ხელმძღვანელების დაპატიმრება, რადგან აღმოჩნდა, რომ რაღაც კორუფციული სქემა მოიგონეს. ხო, ნუ ასე ეს იყო. როგორც წესი, როდესაც თავრობა ერევა ესე სრულად რაღაცეებში, კორუფციული სქემებს ხალხი იგონებს. მაგრამ მეორე გარემოება კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც პრაქტიკული მაგალითები დასტურდება, სადაც სახელმწიფოს უშუალოდ არ აქვს მონაწილეობა მიღებული მითუმეტეს დაფინანსების თვალსაზრისით, ის იქაც კი ცდილობს, რომ მისი გავლენა დიდი იყოს და ის ბიზნესზე წნეხს ახორციელებს, ამის არაერთი მაგალითი არსებობს და როდესაც ლაპარაკია მითუმეტეს სახელმწიფო დაფინანსებით განხორციელებულ ამ ხელა პროექტებზე, რასაკვირველია, ზეწოლის ხარისხი უფრო მეტი იქნება და აქ ანუ სახელმწიფო ზეტოლა, უბრალოდ სახელმწიფოსთან გარკვეული კავშირი გამოჩნდა ფარმაცევტული ბაზრის შესწავლის საკითხშიც. ხო, ძალიან
დიდი შესწავლა არ ჭირდება რა, არსებობს რაღაც, ყველა ადამიანს აქვს თვალები, ყველა ადამიანს აქვს ყურები, შეუძლია თვითონაც ხედავს, თვითონაც ესმის რა ხდება ამ ბაზარზე. ხო, თქვენ თუ ეთანხმებით იმას, რომ საქართველოს ფარმაცევტული ბაზარი არ არის ბაზარი ამ სიტყვის ეკონომიკური გარგებით. მოიცავს თქვენ თქვათ ახლა წლების განმავლობაში და სხვა შორის საერთაშორისო გამჭვირვალეობის კვლევას გულისხმობთ ალბათ, ხო, რომელიც გამოვიდა, რომელიც იყო მცდელობა საკმაოდ სერიოზული ანალიზისა ამ სექტორის. ახლა ვერ ვიტყვით, რომ იქ რაიმე არსებითად, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად ახალი დავინახეთ, უბრალოდ ძალიან კარგად იყო ეს სისტემატიზებული და ერთიანობაში მოქცეული. თავისთავად, როდესაც ბაზარზე 2-3 კომპანია აწესებს თამაშის წესებს და როდესაც ეს საკანონმდებლო თვალსაზრისითაც არანაირად არ არის, ასე ვთქვათ, შეზღუდული, პირიქით ახალისებულია, რომ ასეთი რამ მოხდეს. როდესაც სადაზღვო კომპანიას, უკაცრავად ფარმაცევტულ კომპანიას შესაძლოა ჰქონდეს. ფარმაცევტული სადაზღვო უკვე ერთი და იგივე. ხო, აი ამის თქმა მინდოდა ზუსტად, როდესაც ფარმაცევტული კომპანია ფლობს სრულ ციკლს, ანუ ის ბევრჯერ მომისმენია ეს თხუმრობა, რომ სამშობიარო სახლიდან დაწყებული აქვს ყველაფერი, ხო? სამშობიარო სახლი, საავადმყოფო, ფარმაცევტული კომპანია, თავისი ფარმაცევტული საწარმო და ფარმაცევტული იმპორტის საშუალებები, ასევე სადაზღვო კომპანია, ნუ ერთადერთი რაც არ აქვს, არის დამკრძალავი ბიურო იმისთვის, რომ მთლიანი ცხოვრების ციკლი შეკრას ჩვენ გარშემო, ხო? ანუ, როდესაც მას შეუძლია მთლიანად აი ამ ხელა ჩარჩოში მოახდინოს манипуლირება, რასაკვირველია, იქ ძალიან რთულია მცდუნების გაძლება, რომ ბაზარს, ასე ვთქვათ, უკარნახო, ცუდი გაგებით უკარნახო საკუთარი პირობები. ახლა ძალიან ბევრ ქვეყანაში, იგივე მე დღეს ისრაელის მაგალითი ვნახე, სულ სხვა სფეროდან არის, მაგრამ არის ძალიან საინტერესო ფაქტი მაინც, რომ კომპანია, რომელსაც ჩემო ქვეყანაში საწვავი, მას არ აქვს უფლება კონდეს ბენზინ გასამართი საწვავი. ის ვერ მიდის და ელემენტარულად გამიჯნულია ის, რომ აი ეს ინტერესი და კონფლიქტი საქართველოსიც იყო რაღაც ესეთი ვარიანტი. თავისთავად ჩადებულია და საცალო რეალიზაცია. რა თქმა უნდა, რომ ეს ირიცხოს ამის შესაძლებლობა და აქ პირიქით არის ლაპარაკი. ახლა არ ჭირდება ამას არსებითად განსაკუთრებული დიდი მსჯელობა, ელემენტარულად ინტერნეტის სავსეა ინფორმაციით იმის თაობაზე, რა აღირს ესა თუ ის პრეპარატები საქართველოში და საქართველოს მეზობელ ქვეყნებში, თუნდაც ახლა როდესაც ხედავთ, რომ შესაძლოა რაღაც წამალი, რომელიც იწარმოება ჩვენს უახლოეს ქვეყანაში, ხო, ან დაუშვათ იყიდება ყველა ქვეყანაში, რომელშიც შეჩვეულები არიან ამა თუ მედიკამენტის მოხმარებას და ის საქართველოში რატომ გაწყირს ორჯერ, ორნახევარჯერ ძვირი ვიდრე სხვა ქვეყანაში, აქ არ ჭირდება შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ ფასებით манипуლირება არის ყველაზე აქტიური მექანიზმი ამ ბაზარზე. ასე ვქირო ეს კარტელური, ოლიგოპოლიური გარიგებები, რაც ძალიან ბევრჯერ გახდა ბიზჯაბასის საგანი, კიდევ ხომ ვიზახი ეს არ არის საკანონმდებლო წესით შეზღუდული და სხვათა შორის მონოპოლიათაც რო გაღიარონ საქართველოს საკმაოდ მაღალი ნიშნული დაწესდა. 40%-ს უნდა ფლობდე ბაზარში, რომ მონოპოლიად გაღიარონ და 25%-ს რომ იყო მიჩნეული განსაკუთრებული ძალაუფლების მქონე სუბიექტად. ანუ საქართველოსნაირი პატარა ბაზრისთვის ეს საკმაოდ დიდი ციფრებია და ისიც მე კიდე ერთხელ ვიძახი, საკმაოდ რბილი მექანიზმებია საიმისოთ, რომ ასეთ ტიპის წარმონაქმნებს ბაზარზე ებრძოლა. მოკლედ, კარგი ვერაფერი გითხარით, ეს იყო საქართველოსი ეკონომიკური მიმოხილვა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კი სიტყვა, რომელიც დღევანდელ დღესთან ასოცირდება. ცადია, ცალსახა არჩევანი არ არსებობს, ამიტომ თვითონ გადაცემის თემატიკიდან გამომდინარე, პარლამენტი ავიღოთ. სიტყვის წარმომავლობა და მნიშვნელობა ნებისმიერ ენციკლოპედიაში შეგიძლიათ ამოიკითხოთ. წესით იმავე სტატიაში იქნება მონაცემები პარლამენტარიზმის ისტორიის შესახებ. საქართველოში კი პირველი მსგავსი დაწესებულების შექმნას თამარ მეფის ეპოქას მიაწერენ. სიტყვა პარლამენტი მაშინდელ საქართველოში ალბათ არავინ იცოდა, ამიტომ დაწესებულებას მარტივად კარავი დაარქვეს. ალბათ უბრალოდ დამთხევაა, რომ სიტყვათა შეთანხმება კარავი და პარლამენტი თავისთავად ბევრად უფრო თანამედროვე ასოციაციებს მიეკუთვნება. ისევე როგორც პარლამენტის დანგრეული შენობა და მასრებით მოფენილი რუსთაველის გამზირი. ოქტომბრიდან კი პარლამენტი ქუთაისში გადავა, თუ რა თქმა უნდა, იმავე ოქტომბერში არჩევნებში ისევ ის ხალხი გამოიმარჯვებს, ვინც ბოლო 4 წელი ამაყად ატარებს ხალხის რჩეულთა სახლს. როგორც ამობენ, წესით და რიგით მერვე მოწვევის პარლამენტის შემადგენლობა ჩვენი გადასაწყვეტია. ნახოთ, როგორი გემოვნება გვაქვს. და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე, მისამართებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ორშაბათს ზუსტად 10:00-ზე. ნახვამდის.